ეხლა გაჩვენებთ რა ხდება ჩომოხ პერფორმანსში. ეს ერთი E34, ეს მეორე E34, იქ მესამე სოროკი. აქ არის 2 და 5 ძრავები. ესაა ავტომატიკა, ესაა მექანიკა და ეხა ამ მანქანიდან უნდა გადავზბორო, აქ მექანიკა, კოლოფი, ახალი ძრავი და ყველაფერი, იმიტომ რომ ეს ძრავი ზეთს იკლებს რა. ხო და ამაზე კიდე დიდი პროექტია, იცით ამაზე ბევრმა. ამის ვიდეოს ჯერ იმიტომ ვერ ვდებ, ბევრი მწერთ რომ სოროკი გვაჩვენეო, მაგრამ ჯერ ნაწილები შესაგროვებელია რა და მოკლედ არ მაქვს დრო და ვერ იმას ვიღებ. ესე 93, ამას რომ მოვრჩები, ამას დავიწყებ აწყობას და აი ამას რომ მოვრჩები, მერე სოროკს შემოვაგორებ აქ და ჩემი მანქანა შეიღებება უკვე და მაგასაც გაჩვენებთ. ხო, ეს ესე გამოიყურება. როგორც გითხარით უკვე ეს არის ავტომატიკა. გამექანიკდება, გაჩვენებთ ამის ვიდეოს.